და არც ვაპირებ ფილმი რომ იყოს ამახლო მომავალში იმიტომ რომ საკმაოდ რთულად დახუნძლული 6 წელი გავატარე თურმე უბედურების 6 წელი და აქედან გამოსასვლელად ჯერ პირველ რიგში საკუთარი თავი და მერე წლების შემდეგ ნახოთ რა იქნება. ძალიან დიდი მადლობა ლექსო მიყვარხარ ძალიან და ვერ ვნახე ვერასოდეს. ზუსტად მაგას ვიძახი ბოლომდე არავის არ უნდა ენდოთ არასოდეს არავის არ უნდა ენდოთ არასოდეს არავის. მეც მიყვარხარ ძალიან. სალომე არიყო ნიკას შეეუბნებოდა განქორწინების ფურცელი მომიტანა ვიცოდა ყველაფერი და ეხა გამოყავს თავი მსხვერპლის როლში და რა სალომე ხახნო რა ლოგიკა გაქვთ ესეთ ანგელოზ გოგოს როგორც თაია რომ დაკარგავ ბრმა კი არა შტერი უნდა იყო ადამიანი მე შემოვა შენში ლექსორა დებილი და მაგარი გოგო ხარო, მადლობა ძალიან დიდი. ანუ ყოველ საღამოს იმის გამო რა ტორთა ლაივს რომ ნიკოზე ილაპარაკო, კი ჩავთავ ლაივებს რომ ნიკოზე ვილაპარაკო, იმიტომ რომ ნიკომ წამართა ჩემი ცხოვრების 6 წელი და მე შემიძლია 12 წელი ყოველ საღამოს ვისაუბრო მასზე, ამიტომ ამას ვერ გადამიწყვეტავს ვერავინ და კი ვისაუბრებ ნიკოზე და ნიკოსნაირ კაცებზე რომ ეგეთი კაცების ხანა დასრულდეს სამ ქვეყანაში მოღალატეების მანიპულატორ და ასე შემდეგ გასულია მაგათი დრო და აუცილებლად უნდა გავიდეს და ყველა ქალმა ვისაც კი მის თავში შემთხვევა ჰქონიათ შეგიძლიათ ისაუბროთ ის ყველაფერზე მოყვეთ ყველაფერი იმ დაასახელოთ სახელი და გვარები რომ შერცხვეთ ასეთ კაცებს ქუჩაში გამოსვლა კი ნამდვილად ნიკოლოზ ქართველს ბრჭყალებში უნდა შერცხვეს ქუჩაში გარეთ გამოსვლა აი ახლა შენი აზრით ნიკო ნანობს და ცდილობს შემოგირიგოს ადამიანად და ხა სავარაუდოდ როგორც ადამიანი ისე თავს დამნაშავედ გრძნობს იმიტომ რომ ნიკამ ზუსტად იცის როგორი ადამიანი დაკარგა მის ცხოვრებაში რაც არ უნდა ეხა მუჭში იყოს მოქცეული და ხმამაღლა ეშინოდეს იმაზე საუბარი რომ თაიას ბოდიში მოუხადოს ზუსტად ვიცი რომ ის გულში თავს დამნაშავედ გრძნობს და ზუსტად ვიცი რომ ძალიან კარგად იცის როგორი ადამიანი ჩამოაკლდა მის ცხოვრებაში და ზუსტად ვიცი რომ ბევრ საკითხში, ბევრ სიტუაციაში და ძალიან ბევრჯერ გაახსენდება და გადააფასებს